ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმარი გახლავთ ექიმი ოტო რინო ლარინგოლოგი ბატონი გიორგი მეწველია. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა რომ დაგვთანხმდით და გადაცემაში. გისურვებთ ჩართულობას გიორგიში. მადლობა მოწვევისთვის. ძალიან დიდი მადლობა, როგორ ეტყობა ძვირფასდელი მაყურებლები, ექიმია, მოსალმებისთანავე გისურვა ჯანმრთელობა. ჩვენც გისურვებთ ჯანმრთელობას, ბატონო გიორგი. ჩვენ დავაანონსეთ, რომ დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებდით ყველასთვის გასაგებენაზე, რომ ვთქვათ, გლანდებისა და პოლიპების, ანუ იგივე თქვენს ენაზე ტონზილიტის ოპერაციის შესახებ. როდესაც პაციენტი გებულობს, ამ პაციენტის მშობელიო მიშვილი არის საოპერაციო და აქვს გასაკეთებელი გლანდების ოპერაცია, საბოლოოდ მაინც ყველა მივდივართ საოპერაციო გარებამდე. ყველას აინტერესებს რა ხდება უშუალოდ საოპერაციოში. თუ შეგიძლიათ აი შეგვახედეთ ჩვენს და გვითხარით, რამდენად უსაფრთხოა, რამდენად თანამედროვე ტექნოლოგიებით კეთდება ოპერაციები, გლანდების. აი ამ თემაზე თუ შეიძლება რომ ვისაუბროთ. მადლობა გიხთი ბატონო თამარ მოწვევისთვის. რაც შეეხება თქვენ კითხვას, კეთდება სამი სახის ტონზილექტომია, რაც შეეხება გლანდებზე იყოს საუბარი. კეთდება უსაფრთხოდ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში პაციენტი არის პირველ რიგში უსაფრთხოდ იმითი, რომ არის ყველანაირად დაცული. შემდეგ ექიმისთვისაც არის უსაფრთხო, იმიტომ რომ არის უმაღლესი ტექნოლოგიების აპარატურა, გვიალდივდება, რა თქმა უნდა, მუშაობა და კეთდება სწრაფად. ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. ადრე გლანდების ოპერაცია მოიხსენებათ, როგორ ადასკეცდებოდა და უამრავ ადამიანს მწარე დახსოვს ეს ტკივილი. ტკივილი მეთოდები. რა თქმა უნდა, გარკვეულწილად დავტოვეთ ის პერიოდი, სადღაც დავნერგეთ 10 წელი, რაც დავიწყეთ ნარკოზით ოპერაციები. პაციენტიც არ იტანჯება, რა თქმა უნდა, უადვილდება პაციენტსაც და ჩვენთვისაც არის მოსახერხებელი იმით, რომ უფრო ადვილად ვაკეთებთ ამ ყველაფერს და პაციენტის უმტკივნეულოდ. გიორგი ექიმა, ძირითადად რომელი ასაკის ასაკი ხდება? სულ ანუ არის 3 წლიდან ვაკეთებ, 2 წლიდანაც ყოფილა შემთხვევები გავუკეთებია გარკვეული ასაკშიც, არის 20 წლიდან 40 წლამდე. აი 50 წლის ზემოთ უკვე ისეთი ასაკია, თვითონ ქირურგიც არ კიდებს ხელს ამ ყველაფერს. ასაკიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს გეგმური ოპერაციაა და მეთქვა რამდენიმე კლინიკაში გიწევთ მოღვაწეობა და სტატისტიკაც მეტნაკლებად უკეთესად გეცოდინებათ. უფრო მეტად ალბათ პატარები იკეთებენ გლანდების ოპერაციას, ხო ესეა? 20-დან 15-16 წლამდე არის ის ასაკი, რომელიც უფრო მეტწილად იკეთებს ბავშვები ოპერაციას. და რამდენად ხშირია გლანდების ოპერაცია? საკმაოდ ხშირია. თქვენ ხართ ექიმი, რომელსაც ხშირად უწევ შეხება უცხო სხეულებთან, რომელიც ამოგაქვთ ყურიდან, ცხვირიდან, ზოგჯერ სასუნთქი ორგანოებიდანაც. რაიმე ესეთ შემთხვევას ხო არ გაიხსენებთ უცნაურს, ან რაიმე ნივთი ხო არ ამოიღეთ ისეთი, რაც დაგამახსოვრდათ, ან რაიმე კურიოზი ხო არ გახსოვთ? ყოფილა შემთხვევა ძალიან ბევრი უცხო სხეულის ამოღების, არამარტო ყურიდან, საყვაპავიდან, ცხვირიდან. ჩემი სტუდენტობის პერიოდში იყო ეგეთი ისტორია. კოორდინატურას როგავდიოდი, ამოიღეთ ეგრეთ წოდებული ტარაკანა. გარკვეული არსებობის, მეც უკრაინაში ვნახე და იქ შევხვდი ასეთ არსებას და გარკვეული დროის მერე მოვიდა ისე პაციენტი. დაბრუნდა კლინიკაში ამ უცხო სხეულის ამოღების შემდეგ და ისეთი ჩივილებით იყო, გარკვეული უცხო სხეულის შეგზნება ჰქონდა ყურში და რაღაცის სიარული და გარკვეული დათვალიერების შემდეგ, ღამაკვლევების შემდეგ აღმოჩნდა, რომ აი პატარა ტარაკნები იყო შიგნით. აი სულ პატარა. ანუ კვერცხები დადო ტარაკანა და გამოიჩეკნენ ისე პატარა. გამოიჩეკა პატარა ტარაკანა. აი პატარა ეჭიებივით იყო ეგეთი რაღაცა თეთრები, რომელიც თვალთ ხილული არ იყო, ანუ სპეციალური აპარატურის მეშვეობით დათვალიერება და გამოჩნდა. ეგეთ ამერი სანაცია პაციენტი წავიდა მშვიდად სახლში დამშვიდებული და ცნობილი. ნამდვილად გასაოცარი ფაქტია. ქუთაისში რამდენად ხშირად? ქუთაისში უცხო სხეულებია ძირითადად, ბავშვებში, ცხვეში ეგრეთ წოდებული ლობიოს მარცვალი, სიმიდის მარცვალი, საყურე, საკინძე, ესეთი რაღაცები ხდება ხოლმე ძირითადად ბავშვების ცხვეში და ყურში. დიდასახლში უფრო ვლინდება ხოლმე აი ეგრეთ წოდებული თევზის ფხას რომ ეძახით. აჰა. აი პატარებში გავრცელებული დაავადებები ძირითადად რა ხდებათ? ძირითადად პატარებში უფრო მეტად 21 საუკუნე არის ალერგიის საუკუნით ეგრეთ წოდებულად ხსენებული და აი ადინოიდების ჰიპერტროფია, ბავშვის ცხვირის უნთქვის პრობლემები მოდის,
ხუთი პაციენტიდან ყველა სამ ადამიანს ამბავს აქვს ხოლმე ესეთი პრობლემები, ცხური ცუნთქვის პრობლემა. Მე არ ვიცი რამდენად სამედიცინო ენაზე გამართულად დაგისვამთ ამ შეკითხვას. როდესაც ცხვირის გიდე, სწორად ვამბობ, არის გამრუდებული. Რა შეიძლება ასეთმა გამრუდებამ გამოიწვიოს? Ცხვირის გიდის გამრუდება პირველ რიგში იწვევს გულის უკმარისობას, გულის პრობლემებს, გულის სერიოზულ დაავადებებს. Თუ ადრეულ და თავის როზე არ მიხედა ესეთ პაციენტს, მერე გართულებები მოყვება გულის პრობლემები. Და შეიძლება სერიოზული პრობლემები შეექმნას ჩამრთელობას. Ძალიან სერიოზული პრობლემები შეექმნას, როცა ვერ სუნთქავს და ჩაკეტილია ქლიანთ ორი ნესტო სასუნთქი. ამ შემთხვევაში ხდება ძირითადად ესეთი პრობლემა. Და აი ყურთან დაკავშირებით ყველაზე უფრო გავრცელებული დაავადებები რა გვხვდებათ? ყურთან დაკავშირებით, ზოგადად საუბრობდით ცხვირთან დაკავშირებულ პრობლემებს. საქართველოში ტენდენცია არის, თუმეტეს ვთქვით, რომ ალერგიის საუკუნე 21 საუკუნე, მაგრამ არის აი ცხვირის კიდის გამოდება. უმეტეს ნაწილში 10 პაციენტიდან 7-6 ახასიათებს ხოლმე სუნთქვის პრობლემები და მოდის ამ შემთხვევაში 7-10, ანუ ყურის პრობლემა. ცითად არის უმეტეს ნაწილში, რაც მოდის პაციენტების, უმეტეს ნაწილში ხდება ყურის 7-10. ურჩი პაციენტები თუ ყოლიათ? ძალიან ბევრი. და რაში გამოიხატება ამ პაციენტებს? ძალიან ბევრი ამაში გამოიხატება. პირველ რიგში იმაში გამოიხატება, რომ არის მით მათ დასასიკეთოთ, რომ პაციენტს დაიბარებ, განმეორებით კონტროლზე ვერ მოდიან. განა არ უნდათ მოსვლა, მაგრამ ვერ მოდიან გარკვეული მიზეზების გამო. ყოფილი შემთხვევები მედიკამენტებზე მკურნალობა არ ჩაუტარებიათ, სერიალით შეუხედიათ. აი ძალიან აი ქართველები ამ მხრივ ვარ ძალიან უჩები პაციენტები. მეც ჩემ თავში უჩი ვარ პირადად. ასე ვარ მეკუსმა. ჩვენი გადაცემის წინა სტუმარმაც აღნიშნა თქვენმა კოლეგამ, რომ ქართველები ვართ საკმაოდ ურჩი და მოუწესრიგებელი პაციენტები. გადავიდეთ ჩვენი გადაცემის მომდევნო შეკითხვაზე, რაც ყველაზე მეტად აინტერესებს ალბათ ტელემაყურებელს, ისე რომ როდესაც ყური ატკივდება ადამიანს და ვთქვათ, ვერ ახერხებს სიმწუთას, ხო, ექიმთან მისვლას. რაიმე ისეთ მეთოდებს ხო არ გვასწავლით, რომ დროებით ვიდრე ექიმთან მივალთ, შევაჩეროთ ყურის ტკივილი? აი, ისეთი კითხვა იყო, მე უნდა მივსაუბრო ამ ყველაფერზე და თქვენ დამასწარით. აუცილებლად პირველ რიგში უნდა მიმართოთ ექიმს, მით უმეტეს დღევანდელ პირობებში ეს ჯანდაცვის პრობლემა გადაწყვეტილია. და სადაც არიან პაციენტები ჩაწერილი, მის უბანს ეკუთვნიან, ყოველას აქვთ სპეციალისტები, პირველადი ჯანდაცვა არის აყვანილი უმაღლეს დონეზე, შეუძლიათ მიმართონ აუცილებლად და პირველ რიგში გააკეთონ ის, რომ ტკივილგამყოფელი შეუძლიათ მიცენ იმ დროს. არ შეიძლება გარკვეული წვეთები ჩაწვეთება ექიმის გარეშე ბავშვისთვის არავითარ შემთხვევაში, გაითვალისწინოს ყველა მშობელმა და აი ეს ხალხური გაგონილი გექნებათ თქვენს მეთოდები მარილის გაცხელება და დადება ყურზე? ეს უკვე ფსიქოლოგიური მომენტია და მეტნაკლებად შველის ხოლმე. ფსიქოლოგიურად მომენტია, პაციენტები არის ხოლმე ბამბის ჩადება სიამოვნოდ ყურში. ფსიქოლოგიური არაფერს არ შვება. ყოველ შემთხვევაში ეს გამთბარი მარილი დაზიანებითაც არაფერს არ აზიანებს. არ აზიანებს არაფერს, უბრალოდ ფსიქოლოგიურად პაციენტები ყოფილი არიან, უყუჩებთ, მეტნაკლებადაც უყუჩებს ხოლმე. მთლიანად არ უხსნის ეს ტკივილს და ანთები წუწის, მაგრამ რაღაც ეს შულოს აძლევს პაციენტს. როგორ წესი, რამდენ ხანს გრძელდება ყურის ანთება? რამდენ ხანში შეიძლება მოგვარდეს? ანთების სიმძიმე შეიძლება მოგვარდეს საშუალო ანთება 3-დან 5-მდე. არის ხანგრძლივი პროცესები, რომელიც 10 დღეს გრძელდება ხოლმე. გაჩნია სიმპტომატიკას და პაციენტის წეღარ უთქვით, რომ რამდენად დაჯერებულია და რამდენად მოყვება. აჰა. რითაც დავიწყეთ, დავბრუნდეთ ისევ იმ თემას, გლანდების ოპერაცია. და ყოველთვის ნაცნობი სიტუაცია. გლანდების ოპერაციის მერე მშობლები პირდებიან შვილებს გაჭმევ ბევრ ნაყინს. ჩვენს პირდებით განსაკუთრებით პირველ დღეს, ოპერაციის დღეს, რა თქმა უნდა. შემდეგ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ ყოფილი შემთხვევები მინდა აღვნიშნო, რომ ერთ-ერთმა პაციენტმა მთელი 10 დღის განმავლობაში ბავშვს აჭმევდა ნაყინს. წამოვიდა ტემპერატურები და პაციენტის შობელი წამოვიდა პირიქით აქეთ ცოტა ისეთ საუბარზე პრეტენზიებით, რომ ამ ტემპერატურები რატომ აქვს. მოიხსნა ეს ნაყინი და ბავშვი კარგად იყო, მშვენივრად. ანუ რეკომენდირებული არის მხოლოდ იმ დღეს, როდესაც იკეთებს ოპერაციას გლანდებზე. შემდეგი დღეები არის დიეტა. მიყვება 14-დღიანი, 15-დღიანი, 18-დღიანი, გაჩნია მდგომარეობას და პაციენტის სიმძიმეს როგორ არის და როგორ გადაიტანს ოპერაციულ პერიოდს.
Ай картулебули შემთხვევები შესახებ ღმერთმა დაგიფაროთ თუ ქონიათ ან თუ ხსმენიათ რა ხდება ქონია რა თქმა უნდა ბევრი ექიმს ვინც ოპერაციას აკეთებს ყველას აქვს კართულებები პოსტოპერაციულად რა თქმა უნდა ხშირი არ არის მაგრამ არის ხოლმე კართულებები და დაიგულისხმება ბიორგი კართულებში კართულებები იგულისხმება იმაში რომ აი ცოტა ჟონობი არის სისხლის გამონადენი არის ხოლმე უმეტეს შემთხვევაში პაციენტიდან გამომდინარე ირღვევა ეს ყველაფერი. უმეტეს შემთხვევაში დიეტის ბრალია. როცა დიეტას აღვლის იმიდან გამომდინარე მოდის სისხლის ეს შონები. აი რა არ შეიძლება რო ჭამოს გვანდების ოპერაციის მერე ადამიანმა ჩვენ გვიყურებენ ახლა ტელემაყურებლები და უბრალოდ რო დარჩეთ გონებაში ეს ინფორმაცია. Არ შეიძლება ჭამონ ძალიან ბევრი რამე არის აკრძალული, არის დიეტა, როგორაც გითხარით და აღნიშნე. აი როგორც პატარა ბავშვი არის დაჭმოთ დაბლენდერებულს, ფაფისეულს, ყველაფერს, არ უნდა იყოს მაგარი, რომ ის ნადები არ მოცილდეს პირის ხუში, რაც აშუშებს ამ პროცესს. ცხარე არ უნდა ჭამონ, ფეწაკიანი, ცხელი არ შეიძლება, ძალიან ბევრი რამე არის. რამდენი დღის მანძილზე? სავარაუდოდ ადგილობრივი, ანუ ადგილობრივით არის სადღაც 10 დღე დაახლოებით, მეტნაკლებად. და როცა ფანკოზს კეთება ეს ყველაფერი 15-16 დღე მიდის ხოლმე. ოფლე შემთხვევები 20 დღეც, როცა განვიო რაღაც ცისდენა ყოფილა, ოფლე შემთხვევები რო 20 დღე ოფლე დიეტაზე პაციენტი. ხმის ტემპთან დაკავშირებით მინდა დაგეკითხოთ. ახდენს თუ არა გავლენას ხმის ტემპრის შეცვლაზე ტონზილექტომია? არავითარ შემთხვევაში ტონზილექტომია სულ სხვა სპექტრის ოპერაცია არის და სულ სხვა განზომილების ოპერაციაა. იქ არ ვეხებით არანაირ ხმის იოგებს, ქვედა მხარეს არ ჩავდივართ. მხოლოდ ნუშურების ამოკვეთა ხდება ამ პერიოდში. არანაირი ზიანი არ შეიძლება მიადგეს ხმის იოგებს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი რომ მოგწანდით ჩვენს გადაცემაში. ჩვენ ვისარგებლეთ შემთხვევით და კლინიკაში სადაც თქვენ მუშაობთ გადავიღეთ კადრები რა ხდება უშუალოდ საოპერაციოში. გლანდების ოპერაციის დროს, მაგრამ ტელემაყურებლებს უშუალოდ იმ კადრებს ვერ ვთავაზობთ. საკმაოდ საყურებელია ცოტა. მაგრამ რაზე თქვენ რას არ გაგვიმხილეთ, ჩვენ რამდენიმე კადრი მაინც მოვიპოვეთ და ჩვენი საუბრის დასასრულს ტელემაყურებლებს შევთავაზებთ იმ კადრებს, როგორ კეთდება გლანდების ოპერაცია. ჩვენ ახლა ბატონო გიორგი ნახეთ რა ხდება საოპერაციაში. მაგრამ როგორც თქვენ ბრძანეთ, ხო, ვერ დაინახავთ ყველაფერს, გარკვეული კადრები რჩება საოპერაციოს კამერების კადრის მიღმა, რა თქმა უნდა, და გარკვეული ვიდეო რჩება ისეთი მომენტები, რაც ის მხოლოდ ექიმმა და უშუალოდ ქირურგმა, რომელიც აკეთებს გლანდების ოპერაციას. ბატონო გიორგი, რას ურჩევთ თქვენ იმ ადამიანებს, რომლებსაც ექიმმა გნებავთ პატარებს, გნებავთ მოზრდილებს, უკვე უთხრა, რომ აუცილებლად ჭირდება გლანდების ოპერაციის გაკეთება. შეიძლება თუ არა გლანდების ოპერაციის გადადება? ეს არ არის მწვავე, არ არის, ეს არის ქრონიკული პროცესი. რა თქმა უნდა, შეიძლება გარკვეული დრო, გარკვეული ხნის მანძილზე, გარკვეული პერიოდი გადავდოთ. მაგრამ როცა ქრონიკული დეკომპენსირებული ტონზილიტი არსებობს და არის ორგანიზმში, აუცილებელი მისი არის, რომ აუცილებლად მიმართოთ ოპერატორ ქირურგს და გაიკეთოთ დროულად ოპერაცია. ტონზილების ოპერაცია, ნუშურების ამოღება.
Ძალიან დიდი მადლობა გიორგი ექიმა რომ გვეწვიეთ სტუდიაში. Მართალია ბოლომდე არ გვიჩვენეთ კადრები და არ დაგვრთეთ ნება გვენახა გლანდების ოპერაციის დროს რა ხდება საოპერაციოში, მაგრამ ჩვენ მაინც მადლობელი ვართ, რომ გულახდილად გვესაუბრეთ თქვენი პროფესიული მიმართულების შესახებ. Მადლობა თქვენ მოწვევისთვის, მადლობა ჩვენს მაყურებელს რომ გვისმენდა და მინდა ბოლოს მივცერჩევა ყველას ჩვენს მაყურებელს, ჩვენს კლიენტ საქართველოს რომ აუცილებლად მიდით ექიმთან, მით უმეტეს ეს ყველაფერი ჯანდაცვა, პირველადი ჯანდაცვა არის უფასო. ჩვენთან კლინიკაში 24 საათიანი მომსახურება, რა თქმა უნდა, თუ ვერ ახერხებთ დღის სტაციონარში მიხვდეს და პოლიკლინიკაში მიხვდეს, შეგიძლიათ გაგიწევთ მომსახურება და აუცილებლად აი ის წვეთები, რაც აღვნიშნეთ, არ ჩააწვეთოთ, არც ბავშვს, არც თქვენ ჩაიწვეთოთ ექიმის გარეშე. ძალიან დიდი მადლობა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი გადაცემა დღეს ამით დასრულდა. ჩვენ მომდევნო გადაცემებში შევეცდებით გარკვეული ტიპის რჩევები მოგაწოდოთ. მოვიწვიოთ სტუდიაში ის ადამიანები, ვისი რჩევაც თქვენთვის ჩვენი აზრით იქნება საინტერესო და ჩვენ ვცდილობთ თქვენი აზრის გამოკითხვასაც, რომ ზუსტად ის ადამიანები იყვნენ ჩვენი სტუმრები, რომელთა პროფესიული საქმიანობაც და რჩევებიც თქვენთვის იქნება მიზანშეწონილი. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ. კარგად ბრუნდებოდეთ.